მოგესალმებით შვეიცარიიდან. ჩვენ დღევანდელი სპონსორი გახლავთ კომპანია SAGA, რომელიც საქართველოში არის ლიდერი კომპანია გათბობის, ვენტილაციის, კონდიცირებისა და წყალმომარაგების სფეროებში. საქართველოს SAGA ძალიან საინტერესო სიახლეებს თავაზობს თავის მომხმარებელს ზაფხულის დადგომასთან ერთად. ზაფხული უკვე იგრძნობა შვეიცარიაში, სადაც ჩვენ ჩამოვედით გადასაღებად. ეს გახლავთ შვეიცარიის უნივერსიტეტის ფიზიკის ინსტიტუტი. ეს ადგილი პირდაპირ არის დაკავშირებული ჩვენს დღევანდელ გმირთან, ზურაბ გუგუშემ, სწორედ აქ დაიწყო სადოქტორო ნამუშევარი და მას შემდეგ უკვე საცხოვრებლად დარჩა შვეიცარიაში, სადაც ის დღემდე მუშაობს. ეს ადგილი ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი კერა გახლავთ თანამედროვე ფიზიკის ისტორიაში, ვინაიდან აქ მომუშავე და ნასწავლი ფიზიკოსებიდან 6 მათგანი გახდა ნობელის პრემიის ლაურეატი. ორი ადამიანი კი დღემდე ცოცხალია, ორი ნობელიანი. ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი გახლავთ აი ეს კუთხე. ეს არის ალბერტ აინშტაინის კუთხე, სადაც გამოკვლულია მისი ფოტოები და რა თქმა უნდა დიპლომი, რომელიც მან ამ უნივერსიტეტში მიიღო. ჩვენი გმირის შესახებ რა თქმა უნდა ფილმში დეტალურად გაიგებთ, უბრალოდ მინდოდა რომ აინშტაინიც კი გამოგვეჩინა ჩვენი ფილმის შესავალში, ასე ვთქვათ. მოდით ერთად გავიცნოთ ზურაბ გუგუჩია შვეიცარიიდან და ამ უნივერსიტეტიდან იმედის გმირებში. ასე არ მომწონს. ამას ვაგრძელებ, ხო? აა. კალათიდან ამოვიდე. ხო, აი, კალათიდან გამოდენი, კარგი ჩადები მამა, აქ. სწორია მაგდა პრინციპში, ხო? ხო და? აი, ისინი ამოიქვით მაგიდაზე დადებს. ტიანი როგორ აგროვებს? ჩაკი გირთვას, კიცა. თავიდან მოც მაინტერესებდა მათემატიკა, ანუ მე თავიდან მინდოდა ყოფილიყავ მათემატიკოსი. და ზაფხულობით მაშინაც კი როცა არ იყო სკოლა, ყოველთვის ვიჯექი სკვიდი სხვადასხვა სიხულის ამოცანებს და უდიდესი ნაწილი არ დადეგების იყო ძირითად მათემატიკით იყო დაკავებული. მე დავინტერესდა ფიზიკით. ჩაი. მოდი ახლა მე დაგრეთ. ჩაი. ეე, კუმორდაშო. ვაჟუნაშო. მარია იყავ მარია. მარია არ უკრა ყუთზე. შეფთელის სამყაროს შეცნობა ხდება ფიზიკით და მათემატიკა მასში ყველაფერში გეხმარება. ამიტომ გსაბოლოოდ გადავწყვიტე რომ ორივე ერთად ასე თქვა ყოფილიყო შეცნობა. ნელა. ჩარჯი კი ქვიშაში ველი. ეს ოთახი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ეს კუთხე მაგონებს ჩემს ბავშვობას. აა, წლებს, ოდესაც მე ფაქტურად აა დავინტერესდა ამ თუ იმ საკითხისადმი, როგორც მათემატიკის, ასე ფიზიკის დარგში. და აქ თითქმის ყველა წიგნი მაქვს, ასე ვთქვათ, ვარ ჩახედული, ახალი ამოცანთაკრებული, როგორც ფიზიკის, ასე მათემატიკის, არის სხვადასხვა სახელმძღვანელოები. ეს ეხლაც, რა თქმა უნდა, ეხა არ მაქვს იმის დრო, რომ ე ამოცანების გარჩევის, იმიტომ რომ უფრო მეცნიერული, სხვა სერიოზულ პრობლემებთან დაკავებული, თუმცა რომ თქვენ ეს ძროა ცნობა დავიჯერე და თავიდან დავიწყე ამ სახელმძღვანელოების გარჩევას. თქვი დავიწყე და მოვედით, იძულებით. 5 წლის გავხდი 27 სექტემბერს, როცა დაეცა სოხუმი. სვანეთიდან მომიწია გადმოსვლამ და ზუგდიდში მე ჩავახციე. პირველი კლასი გავიარე დედულეთში, ყობისაინ სოფელ ფიგულაში და მეორე კლასიდან უკვე გადმოვედით ზუგდიდის რაიონში, სოფელ კახაჩი. 87-ში დაბადებული, 93 წლის, სადღაც 5-6, 5 წლის, ხო? ფაქტურად 6 წელი ჯერ კიდევ შესრულებული არ ქონდა, მიუხედავად ამისა, სოხუმი მასში დარჩა როგორც მისი რაღაც აი ქალაქი რა. ზუგდიდის დინამო ჩამოვიდა სოხუმში, სოხუმის დინამოსთან ფეხბურთის სათამაშო სტადიონზე ვიჯექით. მე ზუგდიდის გულშემატკივრობდი, ზუგდიდის დინამო, ჩემი შვილები სოხუმის დინამოს, იმიტომ რომ ჩვენ სოხუმელები ვართ და შენ
შენ ზუგდიც გულშემამკვირობად. უნივერსიტეტში ჩავაბარე ფიზიკის ფაკულტეტზე, იქაც როგორც სასწავლო პროცესებში ვიყავი აქტიური, ასევე იყო სტუდენტური კონფერენციები იმართებოდა ყოველ წელს და ყოველ წელს ვიღებდი მონაწილეობას. ყოველთვის მიზანი ჩემ პირველ კურსიდან იყო, რომ კვალიფიკაციის ასამაღლება წასულიყავი საზღვარგარეთ. ე, სპინების მოწესრიგება 16-ზე არის ნაკლები ვიდრე 18-ნეულში. თუ გინდა მეცნიერების წარმატებას მიაღწიო, აუცილებელია გაგრძელდეს საერთაშორისო ასპარეზი. Профессор Александр Шенгелая. Зураби პირველად საზაფხულო გაცვლითი პროგრამით ჩამოვიდა ჩვენთან. პროფესორ ალექსანდრე შენგელაიას რეკომენდაციით მან ჩვენთან თანამშრომლობა დაიწყო და ძალიან ორგანულად შეეწყო ჩვენს გუნდს. საოცრად სწრაფად დაითვისა ყველა სიახლე მართალია, ეს სამთვიანი პროგრამა იყო, მაგრამ ზურაბმა ერთ კვირაში აუღო ალღო თითქმის ყველა ინსტრუმენტთან მუშაობას. პროგრამის დასრულების მერე ის ჩვენგან წავიდა, თუმცა ჩვენ დარწმუნებულები ვიყავით, რომ აუცილებლად დაგვიბრუნდებოდა და ასეც მოხდა. Quick to learn the thing. ზეგანტარობის თვითონ მოვლენით ვიყავ მე ყოველთვის დაინტერესებული ბავშვი და იმიტომ რომ ეს რაღაცა ძალიან განსაკუთრებულად საინტერესო და ისეთი ფენომენია ზეგანტარობა. თელ სოფლიოში არის 4 ქვეყანა სადაც შეიძლება ამ ტიპის ექსპერიმენტების გაკეთება. ეს არის კანადა, იაპონია, ინგლისი და ჩვენთან შვეიცარიაში. Activities in three main fields. One is PSI, ყველაზე დიდი სამედიცინო ცენტრია შვეიცარიაში, რადგან ჩვენ გვაქვს ისეთი დანადგარები, რომლებიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თანამედროვე ფიზიკის განვითარებაში. დაახლოებით 400 ფიზიკოსი მუშაობს აქ და მათ შორის ერთ-ერთია ზურაბი. მიუხედავად ახალგაზრდა ასაკისა, ის მართლაც ბწყინვალე მეცნიერია. ზურაბი აქ პასუხისმგებელი პირია ჩვენს ერთ ინსტრუმენტზე და მისი ექსპერიმენტების წარმართვა სწორედ მასზეა დამოკიდებული. ეს არის სადაც ხდება ეს ექსპერიმენტი მაღალი ჰიდროსტატიკური წნევის ქვეშ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მიონი თვითონ ეს ელემენტური ნაწილაკები მოძრაობენ კვადროპოლური და დიპოლური მაგნიტების საშუალებით ხდება მათი მიმართვა ინსტრუმენტთან და მათი ფოკუსირება. ეს არის მაგნიტი და მაგნიტი კრიოსტატთან ერთად ნიმუშარი კრიოსტატში წნევის უჯრედში და ვცდილობთ რომ მოხდეს კალიბრირება, რომ რაც შეიძლება მეტი მიონი მოხდეს ნიმუში. მე ვარ ამ დანადგარზე პასუხისმგებელი პირი, ჩამოდიან სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ექსპერიმენტულ, ასე ვთქვათ, გაზომებზე და ვეხმარებით, რომ ასე ვთქვათ, გამართოთ ეს დანადგარი. და აქ მნიშვნელოვანი ის ფაქტია, რომ წნევები, რომელსაც ჩვენ ვახცევთ, არის დაახლოებით 25000-ზე მაღალი ვიდრე ატმოსფერული წნევა, ანუ საკმაოდ დიდ წნევებზეა საუბარი. და ჩემი პროექტებისათვის ეს დანადგარი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვაკვირდები, როგორ იცვლება ზეგამტარული თვისებები ან მაგნიტური მაღალ წნევების ქვეშ. collaboration is quite successful. უკვე 15 წელია PSI-ში ვმუშაობ და ზურაბი არის ერთ-ერთი საუკეთესო, ვისთანაც მე თანამშრომლობა მქონია. გადაჭარბების გარეშე მინდა აღნიშნო ეს. ის მრავალმხრივი მეცნიერია, მას შეუძლია კონდეს იდეა განახორციელოს ის და შემდგომ სათანადოდ წარმოადგინოს სამეცნიერო პუბლიკაციის სახით. ეს თვითონ პარამეტრი წნევა ელექტროენერგიის გარეშე სამყაროს, ანუ სამყარო შეუძლებელია ცხოვრდეს ელექტროენერგიის გარეშე, ხო? ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ხდება მათი გადაცემა. უნდა მას ჭირდება დახვეწა.
დღესდღეობით ელექტრონიკის გადაცემა ხდება გამტარი საშუალებით, რომელიც დენს ატარებს, მაგრამ ამას გააჩნია თავისი წინაღობა. შესაბამისად, ელექტრული დენი სადენში წყდება. თუ გვექნება ზეგამტარი ოთახის ტემპერატურაზე, ამ შემთხვევაში ერთხელ რომ გაატარებამ ელექტრულ დენს, მასში წინაღობა არის აბსოლუტური ნული, ანუ ელექტრული დენის დანაკარგი არ იქნება. ანუ ერთხელ რომ მიაწვევამ ელექტრულ ენერგიას, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ფაქტობრივად მუდმივი იქნება ეს. მუდმივად შესაძლებელია რომ შევინარჩუნოთ ეს ელექტრული ენერგია. So I think here everything is okay. Yeah. Cuz we have one takes the same. Yeah. It works fine. Because this is a test, the spin oscillation, and there's a big background here. როცა ხდება წნევის მოდება, იქ ხო წნევის უჯრედიდება და მაღალ წნევაზე რო ავდივარ, რო გასკდე რაღაცა, უნდა ვატარო ესეც, რომ დაცული ვიქნები. აგერ წერია safety rules. თუ მეავიყვან კრიტიკულ ტემპერატურას ოთახის ტემპერატურამდე, ანუ ჩვეულებრივ პირობებში შესაძლებელი იქნება, რომ კონდეს ზეგამტარი ნივთიერება, შესაძლებელი იქნება ჩვეულებრივ პირობებში დამზადდეს სადენები, ანუ გამტარის ნაცვლად შეიძლება გამოყენებული იქნას ზეგამტარი, სადაც ელექტრული დენი გავივლის დანაკარგის გარეშე, იმიტომ რომ იმას წინაღობა არ ექნება. წინაღობა არის აბსოლუტური ნული. შესაბამისად, ელექტრული დენი გავივლის დანაკარგის გარეშე და პლიუმს ამას შესაძლებელი იქნება ძალიან დიდი სიმძლავრის ელექტროენერგიის გადაცემა. ეს არის ორკედლოვანი წენსუჯედის დამზადების პროცედურა. აგვაქვს სითხე, თხევადი აზოტი, რომლის ტემპერატურა არის -200°C. ხეთ ჩანს, რომ უცებ ოცდება. და მის საშუალებით ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის შიდა ცილინდრი უჯრედის, უნდა გავაცოთ, იმიტომ ამის დიამეტრი ცოტა მეტია ვიდრე მეორე ცილინდრის შიდა დიამეტრი. ამის საშუალებით ცოტა შევკუმშავთ, ვაცილებთ ამ თქვადი აზოტით და შემდგომ ვათავსებთ მეორე გამთფარ ცილინდრში, რომელიც არის ცოტა გაფართოებული. ჩ მარიამ დაიბადა 2013-ში ანასტასია და ერთად უმკლავდებით მე და ჩემი მეუღლე ერთმანეთს გვერდში ვდგებართ მათ გაზრდაში მე თათ უფრო დაკავებული ვარ და ჩემი მარა მიუხედავად ამისა ჩემი ცოტა წვლილი მაინც შემაქვს მათ გაზრდაში და შეიძლება ველაპარაკებით საქართველოზე კახაძე სოფაზე რომ არ დაივიწყონ წინაპრების ფესვები და როცა წელწად ერთხელ ჩავდივართ და უვლით წინაპრების საფლავზე შაფაუზენის კანტონი და ეს ყველაზე დიდი ჩანს. თბილისს ადრე გადის, საღამოს გვიან ბრუნდება. მაგრამ ამ დაკავებულ რეჟიმთან ერთად ასევე ახერხებს რომ რაღაც დრო ჩვენსაც გამონახოს. როგორც შესაძლებლობა გვეძლევა, გავდივართ ყოველთვის ბუნებაში, წარმატება ცოტა შორაზე იოლად არ მოდის, ბევრი შობა ჭირდება. და ამიტომ მენელა მივეჩვიეთ უკვე ესეთ რეჟიმს, სულაქშიად გადის სხვადასხვა ქვეყნებში, ჩვენ მარტო დაჩნა გვიწევს, მაგრამ ამასაც ფუძღები ჯერჯერობით ყველაფერი კარგად არის. უკვე გვიან ღამით მიწევს ხოლმე ისე მუშაობა. გარკვეულ სხვადასხვა სამეცნიერო ნაშრომებზე, სტატიებზე. სამეცნიერო კარიერის პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანია შენი სამეცნიერო ნაშრომი, რომელიც ასე ვთქვათ, არის მანიშნებელი იმისა, თუ რა გიკეთებია. იმიტომ რომ ეს არის დაბეჭდილი, ერთხელ რომ დაიბეჭდება, ყველა შეუძლია ნახოს. მე 6 წლის განმავლობაში რაც შვეიცარიაში ვარ, დაახლოებით 30-მდე სამეცნიერო ნაშრომის ავტორი ვარ. აქედან 15 არის როგორც პირველი, ანუ მთავარი ავტორი. ამით ჩანს იყო თუ არა შენი იდეა, რამდენად დიდი წვლილი მიგიწყვის ამ სტატიის, ასე ვთქვათ, პროექტის დაგეგმვაში და მის შესრულებაში. ეს სტატია დაიბეჭდა კონდენსებულ გარემოს ფიზიკის ერთ-ერთ ყველაზე რეიტინგულ ჟურნალში და ჩვენი სტატია დასახელდა როგორც ამ ნომრის, ამ ჟურნალის საუკეთესო სტატიებს შორის. ეს არის ჩემი დისერტაცია 2013-ში ციურიხის უნივერსიტეტში და მომენტჯერ დოქტორის ხარისხი. ხალ მუშაობ როგორც პოსტდოქტორი. მას შემდეგ რა ჩემს სადისერტაციო ნაშრომს მივეცი საბოლოო სახე და ის განთავსდა ინტერნეტში.
დამიკავშირდა ერთ-ერთი გერმანული გამომცემლობა. 2014-ში გამოიცა ჩემი მონოგრაფია. ემოციური თვალსაზრისით იყო ის, რომ როდესაც წიგნის გარეკანი ნახე, უკანა გვერდზე იყო მოკლე შინაარსი ამ მონოგრაფიის და ზურიკოს სურათი ბიოგრაფიით, მოკლე ბიოგრაფიით და ეწერა დაბადებული 1987 წელს 27 სექტემბერს სოხუმში და მითითებული აქვს საქართველოში, საქართველო. ეს არის მოკლე შინაარსი, რაც ამ წიგნში არის გადმოცემული და რაც ჩემი PhD-ს სწავლის პერიოდში გამიკეთებია. აქ არის მოკლე ბიოგრაფია ჩემს შესახებ, სადაც მითითებულია, რომ დავიბადე სოხუმში, საქართველოში, რომელიც სამწუხაროდ სოხუმი ჯერჯერობით ოკუპირებულია. და შემდგომ აქ მითითებულია ჩემი მოკლე ბიოგრაფია. მე თანამშრომლობ არა მარტო თვითონ შვეიცარიელ ფიზიკოსებთან, არამედ მსოფლიოს, ევროპის, ასე თქვა, სხვა მოწინავე ინსტიტუტების წარმომადგენლებთან, როგორც ამათად მაქს პლანკის ინსტიტუტი, დრეზდენის უნივერსიტეტი. კონფერენციებს დავდივარ ხოლმე ან ამერიკაში, ან ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. ყოველთან ვამბობ, რომ მე ვარ საქართველოს იმ ტერიტორიიდან, და რომელიც არის ოკუპირებული. ესაში გადავედი სამუშაოდ, მაგრამ აქ უნივერსიტეტში ვიყავი 5 წლის განმავლობაში, სადაც ვიყავ პროფესორ გალერეის ჯგუფში დოქტორანტი, შემდგომ მომენტში დოქტორის ხარისხი და ერთ წელი მუშაობდი პოსტდოქტორად, წელიწადზე მეტი. უკვე ერთი წელია, რაც პროფესორ კელერი გავიდა პენსიაზე, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ გვაქვს ძალიან ხშირი კავშირი, იმიტომ რომ საერთო პროექტები გვაქვს, თანამშრომლობთ და ამიტომ ხშირად მიწევს უნივერსიტეტში მოხვდა, გარდა ამისა სასწავლო პროცესებშიც ვარ ჩართული და შესაბამისად კავშირი არ წყდება ციურიხის უნივერსიტეტთან. My group was always ნობელის პრემიის ლაურეატ პროფესორ მიულერთან ერთად მე ზეგამტარობისა და მაგნეტიზმის ჯგუფის უფროსი ვიყავი. 8 წელი ხელმძღვანელობდი ჯგუფს, რომელშიც საქართველოს წარმომადგენელიც მყავდა. ზურაბი არის ერთ-ერთი საუკეთესო სტუდენტი, რომელიც აქამდე მყოლია. ჩვენ დღემდე აქტიურად ვთანამშრომლობთ და გვაქვს ბევრი საერთო სტატია. სულ რამდენიმე ხნის წინაც კიდევ ერთი ახალი ერთობლივი პუბლიკაცია მოამზადეთ. ყველა აღნიშნავს იმას, რომ მას აქვს უნარი ძალიან სწრაფად შეითვისოს ახალი ექსპერიმენტული ტექნიკა, ახალი მეთოდიკა და აი ეს ძალიან მისი საინტერესო თვისებაა. ის არ იზღუდება რაღაც ერთი მეთოდიკით, არამედ ძალიან ფართო და უნივერსალური ექსპერიმენტული ტექნიკებს დაეუფლა. ეს საშუალებას აძლევს მას, რომ ახალი სამეცნიერო ამოცანები დასვას და წარმატებით გადაჭრას. მე ვფიქრობ, რომ მას ძალიან წარმატებული კარიერა ელის გამომდინარე მისი ამ თვისებიდან, რომელსაც იმატება ასევე ძალიან დიდი შრომის მოყვარეობა, მიზანდასახულობა. თუმცა მას უკვე საინტერესო შედეგები აქვს მიღებული, როგორც აღნიშნე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თავარი სამეცნიერო აღმოჩენები და მიღწევები მას წინა აქვს ცხოვრებაში. ამ ვაგონში არის ორი ზეგამტარული ფილა, ეგ ეწოდება ლითიუმ ბარონკოპრომოქსიდი, რომელიც არის მაღალტემპერატურული ზეგამტარი და გარკვეულ ტემპერატურაზე ქვევით ხდება ზეგამტარი, ანუ ისიც ჩვენ ზეგამტარულ თვისებებს. იმისათვის, რომ ეს გავაცივოთ, ეს ზეგამტარი ვიყენებთ ხევა დაზოტს, რომლის ტემპერატურა არის მინუს 200 გრადუს ცელსიუსზე. Anyway, it's a hit. The main thing is that I was young. That I was in the famous industry. ეს არის მაგნიტები, მუდმივი მაგნიტები, რომელთაც გაკეთებულია სულიან დაგი. და შესაბამისად ხედავთ, რომ ვაგონები არ ეხება ლიანდაგს და არ არის საერთოდ ისე ვთქვათ ხახუნი და პირდაპირ კავშირი ლიანდაგთან. და როგორც ხედავთ, მინუს 200 გრადუსზე ეს ფუნქციონირებს და მუშაობს, ამიტომ რატო არ უნდა იმუშაოს ჩვეულებრივ პირობებში, მაგალითად 20 გრადუსზე, 25 გრადუსზე ასე შემდეგ. તો ჩემ თავარი მიზანია მივიღო ზეგამტარი 4-ის ტემპერატურაზე ჩვეულებრივ პირობებში. ჩვეულებრივი ადამიანისთვის, რომელსაც ელექტროენერგია ძალიან მნიშვნელოვანია, ეს მათი გადაცემა ელექტროენერგიის იქნება ძალიან გამარტივებული, იმიტომ რომ ფაქტიურად არ დაგჭირდება მუდმივად ამ ელექტრული დენის მიწოდება. ჩემთვის ძალიან დიდი მიღწევა იქნება მეცნიერებაში, იმიტომ რომ ეს მოახდენს ასე ვთქვათ ფუროს მეცნიერებაში.